მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდათ გიორგი წამალაძე, აბა როგორ ხართ? დღეს ჩვენ გადავიღებთ ღამე გადარჩენის ვიდეოს. რა მოხდება ღამე და დავიწყოთ. ვაგრძელებთ მეგობრებო და მოკლედ გავუყვეთ ამ ბილიკს, იქნებ რამე სახლი ვიპოვო. ვაიმე, ეს რა სახლია? უკაცრავად ეს თქვენი სახლია? არა, ეს ჩემი სახლი არაა, კაცო, მე ლამები მყავს პლასტა. კარგი, კაკ კუკ კაკ კუკ. არავინ არ არის კაცო. კაკ კუკ. ოი, ეს ვინ? გამარჯობა. გამარჯობა. რა გნებავთ? ისა, ჩემმა მშობლებმა მომცეს უფლება, რომ სადმე დავრჩენილიყავი სახლში და თქვენთან რო დავრჩე ცოტა ხანი და ღამე წავიდე, შეიძლება? კი, შემოდი, დაისვენე და მერე ვისატილოთ ჭამოთ, ყველაფერს გაგიშლი. კარგი, კარები დაგრჩა ღია. კარგი, ამ ოთახში რა არის უკაცრავად? მაგ ოთახში არ შეხვიდე, ეს ჩემი ოთახია, გამოდი აქედან. კარგი და ჩემი ოთახი ეს იქნება მაშ ცოტა ხანი. კარგი, მაგ ოთახს ისედაც არ ვიყენებ, მანდ იყავი. კარგი, წაუძინებ რა ცოტა ხანი და მერე მოვალ, კაროჩე ვისადილოთ. კარგი. რატო შემოდიხართ? ავი, გავალმაპადი. კარგი, ნახე, დროებით. ეს ვინაა აქ ჩესტი? ეს ვინაა მეგობრებო, რაღაც მაშინებს ძალიან. მართლა მაშინებს. ცოტა კარგი დავიძინოთ. უკაცრავად რას აკეთებთ? წყალს ვსვამ კაცო, რა გინდა? აა, არაფერი. კარგი, ვიძინებ მე და მერე მოვალ რა. კარგი. აი, გამეღვიძა. უკაცრავად. ხო, რა გინდა? უკაცრავად შეიძლება საჭმელი რო ვჭამო? კი, შეიძლება. რაც გინდა შეჭამე. მიდი დაჯექი. კარგით, თქვენ ხო არ შეჭამთ? თქვენ ხო არ შეჭამთ? არა, მე ნაჭამი ვარ. კარგი, აქ რა ჩესტია? არაფერი, გამოდი აქედან. კარგი, არა, არაფერს არ ვაკეთებ. კარგი, წყალი მინდა, პური მინდა, უკაცრავად. უი, პური თქვენ აიღეთ, დამიგებ, მომეცით. კარგი, მოგცემ. მადლობა. და სულ მეტი აღარაფერი. დავლევ ეხა. როგორ მწყურებია. კიდე მინდა წყალი და აქ გავავსებ რა. კარგი. კარგი. უკაცრავად ეს რა შესასვლელია? აა, გამოდი აქედან. კაი. გამოდი, თორე გაგაგდებ სახლიდან. კაი, არაფერს არ ვიზამ, ხო, კაი. პური ცოტა დამრჩა და არ მინდა რა, შევჭამე ცოტა. კარგი, დალიე წყალი და კიდე დაიძინე, თუ გინდა. კარგი, დავიძინე მე. კარგი, მე სუფთა აელზე გავალ. კარგი, გადით. მოდი, ვითომ დავიძინებ რა და შევიპარები ამის ოთახში. რა კარგი ძა, ცოტა ხანი დავრჩები აქ. კარგი, დარჩა ესე იგი. მოკლედ. რა კარგი ძა. ოპა! წერაქვი ვიპოვე. შევიდეთ ამის ოთახში, აბა. მოდი აქ ჩესტია, ხო არ მეღადავები და რა წიგნია? ჩემი დღიური აწერია, what? გავხსნა და 2025 წელი წერია ქვევით. აქ არ იცხოვროთ, იმიტომ რომ ეს ინდიკატორი ქვია, ხალხს კლავს. ჩემი ოჯახიც მოკლა, გაიქეცით. რა? ეხა ცოტა ხანში შევალ. ვაიმე, ჯერ არ შემოვიდეს. გავიქეცი მალე, ჯერ არ შემოხვიდე. დავდგი. შევედით. ვაიმე, კარების ხო იყო? ამას კიდე წინასამ მალე მოვკლავ. მალე მოვკლავ ხახ. მალე? რა მალე მოკლავ? კაი. დავიძინე, დავწექი, დავისვენე. კაი, ცოტა ხანი შევიდეს, ცოტა ხანი დაეძინოს და მერე რაღაც შესასვლელი როა შევალ. ხო რა კარგი რა. დაიძინა მე მგონი მეგობრებო. აბა შევხედავ, ძინავს ლოგინზეა? ვიცა, აი აქედან შევხედოთ. ფრთხილად წავიდეთ. საკუზული ძინავს, what the hell? კაი, მოდი. კაი, მოკლედ ჩავიდეთ აქ, ძალიან მეშინია. გავაღე. და დოკი დადგარი. რა ხდება? უკაცრავად რა ხდება? აქ როგორ გაბედე შემოსვლა? აქედან გაიქეცი, ეს ბოროტი ინდიკატორი ხალხს კლავს. გამოქცეულია ციხიდან და ხალხს ესხმის თავს. ხო და ციხიდან გამოიქცა ეს ბოროტი ინდიკატორი. მე დამიჭირა, მომიტაცა. მითხრა რომ რაღაცას მოგცემ და დამიჭირა. აქ რატო ხარ? ჯერ ხო ახალგაზრდა ხარ, უნდა გაიქცე. კარგი, გავიქცე, ვთქვა რომ არ გშველით. ვე არა. აი მაგ გავტეხავ. არა, ხმას გაიგებს. მე ისედაც აღარაფერი აღარ მაქვს. წადი შვილო, გაიქეცი აქედან. კარგი, წავედით. ვა, ხა მოვედი კიდევ, კაი, კი, სად არის? What? გული გამისკდა. რა გიჭირავთ ხალხი რა არის? მოდი აქ. უმან გაჩერდი თორემ მოგკლავ. კარგი, არ ჩამარტყავთ. სად იყავი? არსად ქვევით. ხო და იგივე ბედი გეწერება, იცოდე. ვერ გახვალ. მე არა, არ ჩამარტყათ. მე ბოროტი ინდიკატორი ვარ. ბავშვებს ვიტაცებ კვლავ. გაიგე? კი, გავიგე. გავიქეცით. მოდი აქ. მალე. ვა, ჩამარტყა კიდე. გავიქეცით, გავიქეცით. მოდი აქ, მოდი აქ. არა, არა, გავიქეცი. ვახ, მაინც გამექცა. მაინც გამექცა შენ იდიოტო. არა, უნდა უშველო, უნდა უშველო, უნდა უშველო. ერთ სახლში შევიდა. ვაიმე, რა ვქნა, რატო შემოვედი? გავიქცე მალე, ვაიმე. ვაიმე, ჩემ ოთახში უნდა შევიდე. ჩავკეტოთ ეს კარები, რა დებილი ვარ, რა გავაკეთე? რა დებილი ვარ ეს, რა ვქენი? ჩემი თავი დავღუპე, ვაიმე, ჩემ ოთახში არ შემოვიდეს, ღამეა. აუ, რა დებილი ვარ, რა გავაკეთე? აუ, რატო ვქენი? ვიცი რომ ოთახში ხარ, მალე მოკვდები. ჰა ჰა ჰა. მე დავიძინებ. ცოტა ხანი და როცა გამოხვალ დაგერღევა. მიდის ოთახში, ოთახში მიდის, მოდი. ეს კი მოვკლად. არა, არა, გაიქეცი ახალგაზრდა. ვაიმე, მე მეუნება ალბათ. კარგად ინდიკატორო. რა? კარგად ინდიკატორო. მოდი აქ. არა, არა ჩავკეტე. მალე, მალე და გაიქეცი მალე. გავიქეცი. ხო არ მეხადავები, გავიქეცი, გავიქეცი, გავიქეცი. ეხა მალე დედა ჩემ მშობლებთან უნდა დავბრუნდე. გავიქეცი. მაინც დაგიჭერ. ეს იყო მეგობრებო. ეს იყო მეგობრებო მეორე ღამე გადარჩენის ეპიზოდი. თუ მოგეწონათ დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ და ეხლა კი ამბავს მოგეყვებით. ის ბიჭი გაექცა საბოლოოდ ბოროტ ინდიკატორს, წავიდა და ინდიკატორი დაიჭირეს, რადგან პოლიცია შეატყობინა. მართლაც ინდიკატორი იქ იყო, არ გაქცეულა სახლიდან, ამიტომ შეცდომა დაუშვა ინდიკატორმა. ინდიკატორი სახლიდან რომ არ გაიქცა, მაგის გამო ბიჭმა პატრული დააყენა მთელი ჯარი, იმიტომ რომ ისე გაუმწარა ცხოვრება, რომ უნდოდა რომ დაეჭირათ ის. იგი დაიჭირეს, 68 წელი ვეღარ გამოვა ციხიდან. ხოლო ის კაცი, ვინც მაგ ბიჭთან ერთად იყო გამომწყდეული ინდიკატორის სახლში, სამწუხაროდ მოკვდა. რადგან. თავი მოიკლა, უთხრა ახალგაზრდას დაეტოვებინა ტერიტორია, მე მაინც აღარაფერი აღარ მაქვსო. გაიქცა ეგ პატარა ბიჭი და თავს უშველა. ბოლოს ყველაფერი კარგად დამთავრდა.